მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ალბათ ნახოთ ჩვენი ახალგაზრდა სადარი. აი, სალამი, სალამი. თუ შეიძლება გვაჩვენეთ დიდი კადრი, ესე ფართო კადრი. სად იმყოფება? აჰა. ეს არის, რასაც ჩვენ უყურებთ ახლა სათხარ. ბაჩო. ეს არის თქვენ რასაც უკან ხედავთ, ქართული სტენდი. ერთადერთი კანონიკური ქართული სტენდი ევროპული ფილმის ბაზარზე, ბაზრობაზე. იქის შემოსასვლელში არის უკვე ანკლავი. ანკლავი გასაგებია და ეს სტენდი გვეკუთვნის ჩვენ. გასაგები და ფართო კადრით რო ვაჩვენოთ ხო შეიძლება უფრო. ანუ ATS-ი გააკეთებინა რა. არ ვიცი, ეგ ოპერატორს ATS-ი გააკეთებინა. ATS-ი რო გავაკეთოთ შეგვიძლია? უბრალოდ ჩვენ გვაქვს კაცრი მითითება რომ ჩვენი სტენდის მეტი არაფერი არ უნდა გამოსულიყო. ხო, მაგრამ ეს ხო შეგვიძლია ცოტა მეტი. აჰა, აი, ო, აი ეგრე, კი ბატონო, ძალიან კარგი. ჩვენიერი. გასაგები. მადლობ, დაბრუნდით საწყის პოზიციებზე, როგორ ჩაიარა დღემ? დატკბით? კი. დახუნძლულად, დახუნძლულად, დილიდანვე დღეს ჩვენ არ გქონდა ჩანიშნული არც ერთ შეხვედრა. იმიტომ რომ ოფიციალურად ესეთი საქმიან შეხვედრები ხვალიდან იწყება, ხვალ გვაქვს ნახევარსაათში ერთხელ 10-დან 6-მდე შეხვედრები. დღეს თავისით მოვიდნენ დილიდან შეხვედრაზე ჩვენთან, დაინტერესებულები არიან განსაკუთრებით სახელმწიფო პროგრამით, რომელიც არის გადაიღე საქართველოში. და ამასთან დაკავშირებით და ზოგადად ქართულ კინოსთან კოპროდუქციის შესაძლებლობასთან დაკავშირებით გვისვამდნენ კითხვებს და ესეთი კმაყოფილი ვარ დღის ბოლოს. უი, სხვათა შორის ის გაიჩითა, ჩემი ჯილა რო არის, ფორმულას ჯილა. და რა, როჩი მოვიდა ბიჭო და მართლა ანუ ეს სინაგლეს ხო ზღვარი აქვს რა და არჩო ისევ მე რამდენი გადაცემა უნდა მომიძღვნათო რა და მართლა გამიკვირდა მეთქი რა გადაცემა სად მოგიძღვენ საერთოდ არ მახსოვ ხარ მეთქი რა გადაცემა მოგიძღვენ თქო არა არაერთ გადაცემაში გიხსენები ვართო რა ახსენებას თუ გულისხმობ გადაცემას მოძღვნაში კი მაშინ ბევრს მოგიძღვენთ კიდე მეთქი ხო, ნუ ყველა ადამიანს აქვს უფლება რეიტინგი მოვიდა და რაღაც აბა სტენდი დამათვალიერებინა რა. ყველა ადამიანს აქვს თითა პარალელური სტენდი რაც არის თქვენი საპირისპირო და დაპირისპირებული მხარე, იმათგან რამე იყო შეხლა შემოხლა რამე ესეთი გამოლაპარაკება კომენტარი თქვენ და ან კომუნიკაციაში თუ შეხვედით. ვინც მიცნობს პირადად? ხო. არა, თქვენ მაშინ ესე ისნობს იმასთან ჩეულური გამარჯობა. მაგრამ იქ არიან ადამიანები, ვინც გადაცემებში გამოდიან, მოპომედიებში და რადიკალური მებს აკეთებენ, რომ კითხვებს ვერ იღებენ და კარი დახურულია კინოცენტრის და არავინ არ ხვდება და მეცენზორი ვარ და ბიჭო უყურებ და თვალს მარინდებენ ტიპები არც ერთი კითხვას არ სვავს და რა ვიცი თქვენ ფორმულას ტიპსაც უთხარი ეგ რომ მეთქი აი იქ სიან ტიპები ვისაც კითხვები აქვს ვიცი ჩემთან და შენ მაინც უთხარი რომ დამისვან ეგ კითხვები თქო. ანუ თქვენ ამ სტენდს და იმ სტენდს კომუნიკაცია ერთმანეთში არ ქონიათ არანაირი ხო? თუ სწორად გავიგე. ხო, ან შენ თუ გულისხმობ მე გამარჯობა ვისაც ვიცნობ გამარჯობის იქით არ ყოფილა არანაირი კომუნიკაცია. სხვა მხრივ ხა ჩვენი დელეგაციის წარმომადგენელი რეჟისორები, პროდიუსერები ვინც არიან, ყველას ეხუტებიან და სიყვარულს უხსნიან და რაიმე როგორ ხარ და ჩვენ ისინიც გაკვირვებულები არიან. სხვა შორის რატო იცი ბაჭო, შენ სამოქალაქო ომი როცა იყო საქართველოში, ხალხი მუშაობდა და თან სამოქალაქო ომი იყო. ერთმანეთს მე ომის იქით დაგეხვდებოდნენ ვიღაცები რა. და მოკლედ ეგ არ გაგიკვირდა. ამ სტატუსს მაინც და მაინც გუმივცემ ვიღაცა გზაბნეულმა ტიპებმა ან ხაზარაძეს ფული დასცინცლეს და აიპაესკა ააგდეს რა მოდი ეგრე ვთქვათ რა. არა, ნუ ალტერნატიული კინო სტენდი შექმნეს, რომ ლეგიტიმაციას არაძლევა ქართულ კინოცენტრს და მოდი გადავიდეთ. ისე უცნაურია ხო მე რო ესე ვინმეს ვაძაგებდე და ვაკრიტიკებდე და ცენზორი და ყველაზე აი იმის იქით რომ არაფერი აღარ მეგონოს, რა ვიცი რომ უნახავ ალბათ მით უმეტეს ერთ სიურცეში, ერთ საქმეში, რა ვიცი კომენტარს გავუკეთე. ხე მე არ მინდა. მოდი ვიდეოებზე გადავიდეთ ლევან ხაბეიშვილის ნიშაზე, ხო გავუშვი.
ამ დროს ამ ადამიანის რესურსის არ გამოყენება არის დანაშაული და მეორე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას რა ფორმით ჩაერთვება პრეზიდენტ სააკაშვილი იღებს თავად. იმიტომ რომ ჩვენ გვესმის რომ ის არის გამარჯვების კოალიციის ნაციონალური მოძრაობის დამფუძნებელი და ლიდერი, გამარჯვების კოალიციის უპირობო ლიდერი და შესაბამისად ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება ცხადია ჩვენ კონსულტაციების შესაბამისად მივიღებთ, ხო? მასთან ერთად. ამისთვის ჯერ დროც არის, მოდი პირდაპირ ვთქვათ რომ დიდად საჩქარო ამ მიმართულებით არაფერი არ არის, თუმცა ის რომ ამ გადაწყვეტილებას მათ შორის თავად პრეზიდენტ სააკაშვილი მიიღებს რა ფუნქციით, რა როლით, რა დოზით, როგორ, რანაირად, ეს მისი გადასაწყვეტია, თუმცა ისიც გვესმის რომ ძალიან ძიმე რეალობა გვაქვს, ხო? ხო, მოდი ეხა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ცოტა რანკს უგდებენ უკვე. ანუ რა დოზით, რანაირად მიიღებს, ანუ ხდება მიშა უკვე უნდა მიხვდეს ამ შეფასებებით, რომ როგორც ბელაც, როგორც გურუს, როგორც ფარაონს იქ არელიან და ეგ ნიშანდობლივი და სიმპტომატიკურია, იმიტომ რომ თვითონაც კეზერამაც ამოუწია რუჩნოლი თავის პირად მიდეკანტროს სასეთოში. იცი რა არის? ესე იგი ჩვენ როგორც ვამბობთ მიშა სააკაშვილის გარეშე ნებისმიერი ტიპის ოპოზიციური ყოფა წარმოუდგენელია. ხო. მიშა არის ვერ ვადარებ რა ფილოსოფიური ცვლადია. მიხვდი, იმიტომ რომ თან მკვდარია, თან ცოცხალია, თან საშიშია, თან დაზიანებულია, მაგრამ თან რო არ გამოიყენო, ესეც არ შეიძლება. აი რაღაც ისეთი მოუხელთებელი ცნებაა ფილოსოფიაშიც კი, რომ გაჭირდება მისი მოძებნა რა. იმიტომ რომ ეხა ხო მიშას რესურსი აღარ აქვს. თვითონ ფიგურა ხო დაზიანებულია. რაღაც მითოსური ტიპი არის რა, რომელიც თითქოს ესე იგი გადალახეს, მიხვდნენ რომ ეს ცუდია, მაგრამ მაინც ვერ აძაგებენ. შეიძლება მე ერთი მაგალითი მოვიყვანო. მიდი. მაგალითად, რო უთხან ადამიანებს, ხო, რომ შენ ჰაერის გარეშე რა თქმა უნდა ვერ ძლებ. და არის უჰაერობა, ანუ უმიშობა პოლიტიკაში და არის პატარა ოთახი, სადაც ძალიან დიდი ხანი აფუჭებდნენ ჰაერს ლობიოს ჯამის შემდეგ. ძალიან მყრალი ჰაერი. რა თქმა უნდა, იქ მაინც უნდა იყოს, შევლენ, იქ შევლენ, იმიტომ რომ რალ ჰაერს მიეჩვევიან, არ ყარს მე იტყვიან, ან მეჩვენება ყარს მიშა, მაგრამ ჰაერია მათთვის, გაიგე? აი ესეთი ანალოგია შეიძლება ოდნავხატოვანი. მე კიდე ის უფრო როგორც გულისხმობდი, რომ აი მაგალითად მითოსური აზროვნებიდან ადამიანი როცა გადავიდა ან რაციონალურ ან რელიგიურად რაღაცნაირ აზროვნებაზე, სადაც მათ შორის ფილოსოფიურ აზროვნებაზეც მათ შორის როცა უკვე კითხვები დაიწყო და რა და ის ძველი ღმერთები როცა მოკლეს ხო ადამიანებმა და მათ შორის ყველაზე ისეთი ვინც იყო რა, არა ეთიკური ღმერთი, თუ შეიძლება ესე ითქვას. აი იმას რო თან ყველანაირად, ხო, ყველანაირად დაამთავრე ის პერიოდი, მაგრამ მაინც ვერც ახსენებ, რო წუდია. არა, მაგრამ თან უნდა გამოიყენო. აი ახალი ღმერთის მე კიდე სხვა მეტაფორას შემოგთავო. ძალიან. აი მიშა არის თელ ოპოზიციურ სივრცეში გამსკდარი კანალიზაციის მილი, რომელიც არის მთავარი სიმყრალის წყარო, მაგრამ მის სივრცეში ყველას აყროლებს, გინდა არ გინდა რა, მისი ნაწილი ხდები. ა როგორი ისეთი ნაშენები ენტერპრენერის იმიჯიც არ უნდა გქონდეს, და რაც არ უნდა მე ვახშე არ უნდა იყო. როგორც კი მაქსიურცეში შედიხარ, ანუ მე რეიწებ აი მუსტანგის სიარულს, მედიის რეპრესიას, ნუ აბსოლუტური იდეოტობების საუბარს, ნუ რასაც ჩვენ ხედავთ ხო, თერო ოპოზიციურ ფლანგზე. მოდი ახლა ბარემ გავუშვათ. არის აყროლებული ამ გამსკდარი კანალიზაციის მილი. კი ბატონო, დაახლოებით მე რაც თქვი ის არის, მაგრამ გიორგი ვაშაძე მიშაზე, აბა გავუშვათ. მაგალითად, როცა საუბრობ ადამიანი ქვეყნის განვითარებაზე, ვინ გახსენდება ამასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილი, თუ ჩვენ საუბრობთ ინვესტიციის მოზიდვაზე, ეხლა სირცხვილი არ არის, რომ ამდენი ადამიანი უმუშევარია, გაჭირვებაა და მიხეილ სააკაშვილი ციხეშია გამოკეტილი. რამდენი ინვესტორს ჩამოიყვანდა ეხლა მიხეილ სააკაშვილი გარეთ რო იყოს? საუბრობთ კი არა, მისი იდეები ჭირდება ამ ქვეყანას რა. აი ძალიან მაგარი შენიშვნა იყო. ანუ ყველა ციფრი მეტყველებს იმაზე, ყველა ციფრი ეს დებილია, ხო? ყველა ციფრი მეტყველებს, რომ ქართული ოსნების ხელისუფლების პირობებში შემოვიდა განუზომლად მეტი ინვესტიცია, პირდაპირი, არაპირდაპირი განუზომლად მეტი ფული შემოვიდა ქვეყანაში, ვიდრე მიშას დროს. და მიშამ შემოიყვანა რუსის ჯარი. აი ესე გეტყვით მაშინ.
თუ ასია ქართული ოცნების პირობებში ყველა ომი არ ყოფილა. იქნება ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, იქნება ეს, არ ვიცი, ბიზნეს მიმართულებით, იქნება ეს სხვა ჩვენს მნიშვნელოვან ცივილიზაციურ სტრუქტურებთან დაკავშირებული მოვლენები თუ ასე შეიძლება. ყველა ინდიკატორში ქართული ოცნების მართველობა დასავლეთ ელემენტად. რა თქმა უნდა, სოფლიო ბანკი, მაგალითად სოფლიო ბანკის დათვლით ასე შემდეგ. მაგალითად ჯანდაცვის სექტორიდან დაწყებ, ყველაფრით დამთავრებული, სპორტიც კი, სპორტიც. იბატონო. ყველა ინდიკატორით ქართული ოცნება, არ ვიცი, 2-10 თავი დაღემატება ამ ემას. მიშა კი რავის ვერ შემოიყვანდა, ერთ შემოყვანილს გააკეთებდა 100 ჯერ, გააშუქებდა 100 ჯერ. იბატონო, აბა მოდი შენც თქვი რამე და ყავს მორიგი იდიოტების სიაში არის. მიშას შემოყვანა არ ვიცი, მაგრამ მიშა დახვდებოდა ჩვენ გვახსოვს 2008 წლის ომის შემდეგ როგორ ხვდებოდა შემოსულ რუს ტურისტებს. რო პიარ კამპანია გაეკეთებინა იმაზე და ჩაეწერა ქულები, რომ აი ტურისტულ სექტორს როგორ ვეხმარები პირადად მე. შემოყვანა არ ვიცი, მაგრამ კაი დამხვედრი იქნებოდა ყველა თავისი ტელევიზიით და ამის გამპირებელი. კი ბატონო, როგორ შინარსი ეგ იყო ყოველთვის მაგის. სოფო ჯაფარიძე რას ამბობს მიშას, ესეც საინტერესო იქნება მეგობრებო მოვისმინოთ. ძალიან სამწუხაროა ის, რომ აი ამ დაპირისპირებას ოპოზიციაში უყურებთ, იმიტომ რომ ჩვენ სამიზნე აუცილებლად უნდა გავასწოროთ და ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავითავისოთ, რომ ჩვენი მთავარი მტერი, ჩვენი მთავარი პრობლემა, ჩვენი ქვეყნის მთავარი პრობლემა არის ბიძინა ივანიშვილი და აი რახან სოფო ჯაფარიძე ამბობს ჩვენ მაგარია. ანუ ერთი წამი რა, ერთი წამი მე რა მე დავიწყებ. ანუ სოფო ჯაფარიძეზე გახსოვთ, მე ვამბობდი, რომ გუბაზ სანიკიძესგან არაფერი არ განსხვავდება, თქო რა. მაშინ მე მგონი შევწდი, იმიტომ რომ ეხა რაც მოვისმინე, არაფრით არ განსხვავდება თემურა ალასანიესგან. გახსოვთ ბიჭო თემურა ალასანია, რასაც ამბობს იმ ჩანაწერს, სადაც თელ ქართველებს აგინებს. აჰა. კი. და ხო. ზუსტად იგივე რაღაცას ამბობს, სამიზნე უნდა გავასწოროთ და ეს ამ ტერი. ვაგე ლელონ ხო გაასწორა. სნაიპერს კი ვინტოვკას არ ახსენებს რა ერთი. ლელონ ხო გაასწორა სამიზნე, არა ხო ჩავ დათქვა ხო დაუწყო ბიძინა იმაშვილს და ქართულს. ესე მე გულით მე მგონი განვიცდი ამ გოგოს ამბავს, იმიტომ რომ საერთ სხვაგან უნდა იყოს და საერთ სხვა რამეს უნდა აკეთებდეს. Ну სად უნდა იყოს რა. რატო არ უნდა იყოს აქ, კარგი? არ ვიცი რა, მარკეტინგის სფეროს კოუჩი, საერთოდ სხვაგან როცა იყო და მარკეტინგის სტომატოლოგიას რო აკეთებდა, რა დამართა ხალხს გვაქვს ნანახი? არა, მე ვამბობ, იყოს რამე მედგიდი და ანუ ის იყოს ბლოგერი, იყოს TikToker-ი იყოს, რომელიც მედიცინაზე ლაპარაკობს, სამედიცინო ბლოგი კონდეს. აუ, ხო, ბევრად კარგი სამედიცინო ინფლუენსერი იქნებოდა რა უნდა. ანიციტლიძე სადაც არის, ბიჭო? ანიციტი, აი ეს რატო არ უნდა იყოს იქ? რატო ანიციტლიძესთან შედარებით? რა? რა? რა, ანიციტლიძეზე მაგარია. მოდი, მე დაგისვავს, მე ბევრი უნდა ვილაპარაკო. რა არა კანი? აი, კი არა, რა აქ მსგავსი, ან რა არა? ფანატიური შეძრომა მიშაში? მეტი არაფერი. არა, როგორ არა, კაცო? უკეთესად ლაპარაკობს, უკეთესად რა წარმოსადეგია. აი, ერთი წუთი ანიციტლიძე გავშვით, გავშვით ანიციტლიძე, ნახე, აი ლაპარაკობს პრიმიტიულად, გავშვით. არა, შავ, ანიციტლიძე არის ლევან ხაბეიშვილი. ანიციტლიძის განმავლობაში არც ერთხელ საქართველოს მოქალაქეების მეტი უკეთესობისკენ არ შეიცვალა და ნახეთ, რომ საქართველოს მოქალაქეების ეკონომიკური მდგომარეობა არ გაუმჯობესდა. ეხა მე შეგახსენებ სამარცხინო რაღაცას. ორ რაღაცას შენ გოიბობა არ გოიბობაზე ლაპარაკობ. ხო. მიშა გახსენებ ორ რაღაცას, ანიციტლიძემ მას არის კადრა. ერთი არის მიშას ბოტასების გამოფენა, რომელიც იყო სამარცხვინე და ეხა ყურე ჭორვილაში სამარცხვინო ვოიაჟი ამის მეთაურობა. ბიჭო, ანიციტლიძე შენ თუ გახსოვს? ანიციტლიძე არა, შენ მას შენ არ გახსოვს? მილების არავისთვის არ დაუცხრა. კრასკებს იმას, რა ქვია, საღებავებს რო ასხავდა და ტორტებით და რაღაცებით რო დარბოდა და ეს ურბანული ფაშიზმი გალაპარაკა. ჩვეულებროდ მაგიდაზე რო დადე, ანუ მე ანიციტლიძეზე ვლაპარაკობ, რო ხელებით და ფეხებით დადის დაახლოებით მაგ კალიბრში მყავს და ანიციტლიძე გახდება ინფლუენსერი? რა თქმა უნდა. ვერ გახდება. რა თქმა უნდა. აფრიკი ინფლუენსერებიც არიან. ეგეც გულის ყოფა. ძალიან ძლიერი. ხო და მე ვამბობ, ეს არაფრიკი. რა არაფრიკი, რანაირად არის ბიჭო? არაფრიკი ინფლუენსერი იქნებოდა მეტად. აგერ სოფო ჯაფარიძეზე მეტად მოიხოდება ანიციტლიძე TikTok-ზე. კი.
კი, იმიტომ რომ TikTok-ზე იხოდება ეგეთი ფრიკ ტიპები. მინდა ბიჭო, შეიხოდება ურბანული ფაშიზმი. არა მხოლოდ, არა. არა მხოლოდ, გაცანგე. არა, ურბანული ფაშიზმი არ არის, ეგ ბიჭო, რაღაცის იმაზეა რა, ლაპარაკი. ესთეტიკისადმი მიმართება როგორი აქ ადამიანს, რა ვიცი, აბა გზნობელობა რაღაცა ის. აბსოლუტურად ერთად არის. აი ნახავ შენ. მივცე დრო ჯაფარიძეს, რომ შენს კი გადაგარწმუნოს ამას. არა, არა. აი მოვა დრო, აი ჩვენ აგვიძები ძალიან მალე. და მიშა ან შენ ამობრო თქვა თამარა ჩერგოლეიშვილი და ანი წითლიძე ერთნაირები არიან. არა, თამარა ჩერგოლეიშვილს რატო მიახდი? ბიჭო, თამარა ჩერგოლეიშვილს კიდე რატო შემოიყვანე დისკუსიაში თამარა? არა, იმიტომ გეკითხები თქო. არა, რა თქმა უნდა. აბა თამარა ჩერგოლეიშვილს ანი წითლიძეს ციხის კადრები არ აქვს გაპრავებული ესე. ღია თან თამარა ჩერგოლეიშვილს რა აქვს იცი გაკეთებული კონვეირი აქვს შეგმინებია კაცო, შენ ზასლა. ეგ უბრალოდ ბინძური არის რო ესთეტიურად თუ გოიმობი ყველაზე ერთმანეთს ანუ ნახე მე ვამბობ რომ თამარა ობიექტურად ბევრად აღემატება და ბევრი ვილაპარაკე თამარა ბევრად მაღალ ორგანიზებულია ვიდრე ანი წითლი. მოდი გავუშვათ რა ვიცი აბა გიორგი თარგამაძის მონოლოგია, მოდი ნახოთ რა არის. რაც იმას ნიშნავს, რომ თუ საქართველო იქნება დასავლური უსაფრთხოებისა და ეკონომიკური კეთილდღეობის სივრცის ნაწილი, მაშინ ხელისუფლებაში აღარ იქნება ივანიშვილი. და თუ ივანიშვილი მაინც იქნება იქ, სადაც დღეს არის, მაშინ უკვე საქართველო დარჩება იმ მაქსიმალურად შევიწროვებული ნაცრისფერი ზონის ნაწილად, რომელიც ხვალ უკვე სრულად რუსეთის სათარეშო არეალად ჩამოყალიბდება. სურათი ასეთია. დასავლეთს საქართველოს და მიმართებაში არჩევანი გაკეთებული აქვს. ახლა ჯერი ქართულ ხალხზე და 2024 წლის არჩევანზეა. და ამ არჩევნებში რომ წააგებენ, მე რა სიტყვია? არა, ჯერ ესეთი ეს რა დილემა არის რა, ანუ თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროპული ქვეყანა. არჩევნები გაყალობ და რა სიტყვიან კაცო? ა და თუ არ დაეთანხმა ევროპა? ხო, მაგრამ მე ვაფშე ვერ ხვდები რას. კანდიდატის სტატუსი ხო მოგცეს? ხო, ეს ხალხს მისცეს. გავიგე. ხო, კაი, ხალხს მისცეს. ანუ შესაძლებელია თურმე რომ ოცნება იყოს მართლობაში და ევროპული ბენეფიტები მივიღოს. აი რანაირად. აი რანაირად. კაი შეკითხვა. ანუ თურმე შესაძლებელია იყოს ოცნება ხელისუფლებაში, მაგრამ ევროპული რანაირად. აი რაც ილაპარაკა, ეგ რანაირად. რანაირად. ხო, არა, თუ გვაქვს მაგალითი. ხო, ანუ აგერ გუში გვაქვს. ოცნებიან ქვეყანაში მოგცეს სტატუსი. ანუ ევროპა თქვა რომ იყოს ოცნება მიცემ ქართულ ხალხს და რატო არ გააკეთებენ ამას 24-ში ან 25-ში და მანამდე კიდე ვიზა ლიბერალიზაციაც კიდე და იმათო მე რა რომ ცუდები არიან ის დაუშვა ჰიპოთეტურად რა სიტყვი ბაჩო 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 არა გავხსნა ხო მესმის ეგან არ მესმოდა გესმის კი ხა მესმის აბა გითხარი აბა რა სიტყვი თქვენ არ დაგაუწყდეთ ხალხის ძალის მიერ გამოქვეყნებული წერილი, რომელიც არჩევნების აღიარებასთან დაკავშირებით ევროპის მხრიდან საფრთხეზე საუბრობდა კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში. გახსოვთ ხო ალბათ? კი. ამიტომ იმაზე საუბარი, რომ ჩვენ კანდიდატ სტატუსი მოგვცეს და ახლა ოპოზიციას აღარა აქვს სათქმელი, მაგრამ ოპოზიციას ყოველთვის ოპოზიციას არასოდეს არ ქონდა სათქმელი რეალურად, რომ არჩევნები იყო გაყალბებული, იმიტომ რომ მსგავსი რამ 2012 წლის შემდეგ არ მომხდარა. 2012 წელს ცადა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ გაეყალბებინა არჩევნები, გვახსოვს ჩვენ სპეცრაზმები რეგიონებში საარჩევნო უბნებზე ლიმონკებით და პისტოლეტებით. მაგრამ მას შემდეგ რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში არჩევნების გაყალბების არცერთი ფაქტობრივი მტკიცებულება არ არსებობს, შესაბამისად ის არ მომხდარა. მაგრამ ჩვენ მაინც დასკვნების სახით ევროპული სხვადასხვა ორგანიზაციებისგან და მათ შორის ამერიკულისგან ქონდა შეფასებები, რომ ეს იყო არაკონკურენტუნალი ურანარიან გარემოში ჩატარებული და ასე შემდეგ, ამას არაერთხელ გვისაუბრე. ამიტომ ის რომ ოპოზიციას აღარ ექნება სათქმელი, იმიტომ რომ ოპოზიცია ახლა მათ ენას ძვალი არ აქვს. აუცილებლად წავა იმაზე საუბარი, რომ არჩევნები გაყალბდა და აუცილებლად გამოჩნდება ისეთ ინსტიტუციები, რომლებიც მათ ამაში დაეთანხმება. ამიტომ მაგისთვისაც რას ვკვირო, რომ მზაობა უნდა არსებობდეს. კი ბატონო, მოდი ახლა განვაგრძოთ, განვაგრძოთ მეგობრებო, აქ ძალიან კარგი ფოტბორკაა. რამე ხوار არის გული, აქ ხوار გიგზავნია რაღაცებს. არა.
მოდი გაუშვათ ა ბექალე ლუაშვილის და თებერვალის სამყაროს ანა წერეთლის კამათი. ნახოთ რაზეა ეს. როდესაც ტოლობის ნიშანს სვამთ რეკონსტრუქციის რამოდენიმე თვიან პროცესსა და სამწლიან პერიოდს შორის, მაგალითად ღარიბაშვილის არ ვიცი ტოლობა სად დაინახეთ, მე პირადად არ მინახავს ტოლობა, არ მინახავს ტოლობა. კი, გასაგები. თქვენ თავად თვითონ არ გვინდოდა ობიექტური არ არის. აი ეს არის. ამიტომ არ გეთანხმები. არა, არ მინდოდა უბრალოდ ახლა თქვენ შემოიტანეთ ეს საკეთი დისკუსია. არ ტოლობის ნიშანი ეს შეფასება. ბექა, შეფასების საგანია. ეს თქვენ და ხედავთ, შესაძლოა ასე რომ ტოლობის ნიშანია, თორემ მე გითხარით ჩემ პოზიცია, როგორც მედიის წარმომადგენლის, რომელსაც თქვენ უსაფუძვლოდ მომართავთ ისრებს ჩემი აზრით და სწორად აღნიშნეთ, რომ უცნებისკენ უნდა კონდეთ ისრები. სადაინახეთ ჩემი ისრები ვერ გავიგე. დავინახე დღეს არ დაწყებულა ეს ამბავი. მე გეუბნებით უბრალოდ იმას, რომ ამ თემაზე კითხვები რელევანტურია. ტოლობის ნიშანი არ ვიცი სად დაინახეთ. გავიგე. ნამდვილად. გავიგე. კარგი. ხო და ხო არის რელევანტური? ერთად ვიზრუნოთ იმაზე, რომ გამოქვეყნდეს ეს ყველაფერი. კი ბატონო. ისიც ესეც ყველანაირი. კი ბატონო. და მე გამოჩნდა. ხო, იცა, მოდით ახლა ესე ვთქვა. ეს რაზე, რა გაზზე არის ვაფშე? ვინ? ბექალი ლუაშვილი. მე ერთი რამე მინდა გაუთხრა, თუ შეიძლება სტოპ კადრი გაუშვი. ვინა რესპონდენტი მოპასუხე ვინ იყო? ბექალი ლუაშვილი. შენ ვერ ხედავ ბექალი ლუაშვილს და უბრალოდ მინდა რომ ცოტა ხანი ვიდეო სტოპ კადრით გაუშვათ. მე ისეთ შუტკას ვიტყვი, შუტკაც არ არის სამწუხარო რეალობა. შონზოს არ გააქვს. კი, ბიჭო, საღო. საღო. მე კომენტარი შეიძლება გავაკეთო. იცი რომ მაგაზე, იცი რომ ეგ ჩვენ უკვე ნახსენები გვაქვს. მართლა? მე არ მახსოვს შეიძლება მეც ავიდეს და ის გააკეთე შაურმები ჭამოსქო რა რა შონზო არის გენიალური კაცი კი ბიჭო გა ზუსტად იგივენაირად ზუსტად იგივენაირად წარუმატებელი იქნება შაურმების რეკლამირებაში და იმის დეგუსტაციის ვიდეოებში იმიტომ რომ იქ ეყოლება შონზო კონკურენტად და წააგებს როგორც აგებს როდესაც ახლა არის ოპოზიციაში მართო ხელისუფლებას ერთი წუთი ჩვენ შეგვიძლია ახლა ჩვენ შონზოს ფოტო გავაძრო თუ გავაძრებ ახლა? აუ, კაი. ლეპტოპ შევაერთებ, რა თქმა უნდა. აუ, რა მე ხოლმე შონზოს რატო ლაივში რატო ბაზრობ? რა გიგა? არ ხარ შენ არ გიყურებ და რა გავაკეთე? აუ, შონზოს რატო ადარებთ? გარეგნობით გავს და რა გავაკეთო ახლა? ჰა? არ გავს? ბიჭო, ესენი უნდა ერთად უნდა იყოს. მითხრება რომ ჩემ ძმაკაც გავს, მაო, რა, ეს კაი კაცია და ეს ვინ არის? არა, შონზოს სულ ისე დავარცხლი ფოტოებია რა. ერთი წუთი, აი მაგალითად ეხა ეს ძაა მაგარი. შონზო ხარიზმატულია, ძმაო. შონზო არის უნიჭიერესი კაცი. უნიჭიერესი. ამას ვამბობ როგორი თავდაჯერებულობით, იცი? აი ხა თუ არის შესაძლებელი, მეგობრებო, რა გავაკეთოთ, იცი? აი ხლავე, ეხლა უყურე. ეხლა მას გავზდი. გავუშვით თუ შეიძლება? გავუშვით. აჰა. ეხა თუ შეიძლება აი სტოპ კადრი ნახევარ კადრად გავუშვით რა. არა, ეს რატო იმას? ეხა როგორც არის წვერები და თავგადამარცხული? ა ვერ ნახე, მოდიში. კიდევ ჩამიგო. ნახევარ კადრად გავუშვით. კაკა ფეისბუქი არა. მიხვით რას გეუბნებით სამონტაჟო? საეთერო. ანუ შტორკა გააკეთეთ რომ შონზო რა გვარია და რა. გაჩე ჩილაძე ზურა. მე რე ფეისბუქი არა. იქ ფოტო ედება. ხო. შონზო თი ფეისბუქი. ხო. იქ არ ვიცი შონზო ფეისბუქი. გვაქვს საშუალება ხა ამ დიდხანს გაგვაჩერებინეთ ამ კაცს. შონზოს ფოტოს მოძებნით. მოემზადებით და არა, პირიქით. პირიქით გააკეთეთ. კარგია, ეხა პირიქით. კი, всё, აჰა. აჰა, შეხედე. შეხედე. არა. აი ახლა დაგვაბრუნეთ. აი ხუმრობა გააფუჭე. აგერ არის ვაფშე პირველივე ფოტო ამოაგდო რა. ჩამიგდე, კაი. ნუ ვიღაცასთან ერთად არის. ვიღაცასთან ერთად მოვჭრით. კაი, ნუ როგორც არის რა. შონზო, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ხუმრობა არ გაუტყდება. არა, პირიქით, მაგრამ იკაიპებს. იმიტომ რომ მაგრამ იკაიპებს. აი, ეხა მე ჩავაგდებ ფოტოს პროსტა რა. მიდი, ჩააგდე. აი, ეხა. იმიტომ რომ ბოლომდე ვიცინოთ რა. აი, ნახე, თან ამ ფოტოში გავს კიდე იე. და ბიჭო, აღწერეთ მაინც რა ფოტოებს უგდებთ ერთმანეთს. შონზო და ეს ტიპი რა, უნდა დავადაროთ ერთმანეთს. რა გჭირს? აი, იმას უდებთ. საშა გრეის ფოტოს ვაგდებთ ეხლა აქ რა. აი, იმენა, ოღონდ მიზუმე რა. არა, ეს არ მიდა რა გამოვაჩინო რა. ხო და მიზუმე და მე რა გამოვაჩინე. ეხლა ვიმაში. არც ეს არ არის რა, მოდი. არა, კი თან ეგრე იცი. არ არის, არა. კაი. ყველა ვიდეოში. ხვა გავაკეთოთ სპეციალურად. ხვალ არ გვაქვს გადაცემა. ორშაბათს ხო გვაქვს გავაკეთოთ. ორშაბათს გვაქვს. თუ დაგვამახსოვრდა და მე ქალი ვუშავ. და ბიჭი ცოტნე კომერიძე გაერთიანებას.
რო დასავლურ ბაზარზე და შესაბამისად სანამ რაიმე ტიპის გარდაქმნა იქნება, მე მგონია ყველა შეიძლება ჯერ დამოუკიდებლად რაღაცა კედელი მოხაზოს, მე ვინ ვარ, რა იდენტობა აქვს, რა მქვია, რა რეიტინგი მაქვს და ამის შემდგომ მე რა წავიდეს გარდაქმნაზე საუბარი. თუმცა ამის გარეშე მანამდე ვიდრე მოხაზავენ ამ ტერიტორიას, ხომ არ ქონიათ მაგალითად ნიკა გვარამიასთან კომუნიკაცია? ამ ეთერში გითხარით რომ აქტივი დავა. კი, ქონია კომუნიკაცია. მისგანაც გვაქვს ის როგორც რომ აქვს რაღაც ეთერში რო თქვა რომ გვაქვს ეს კონსულტაციები, არ მალავთ და საუბრეთ ყველაზე დაახლოებული ინტერესები, რაღაცა ხედვები და ამბიციები ნიკა გვარამიასთან გვაქვს, თუმცა რა გირც აქვს კუტაბიჩის, გირჩის კუტაბიჩს აქვს მეორე კუტაბიჩთან გვაგ ახო ამ დროს გახსენებაზე ჯოქი დრამატურგიულად მომენტ ლოგიკურია. არა, აგერ გვაგ მაგარი რაღაცა. უყურე მეგობრებო, ერთი წუთით გავში. არა, აგერ გვაგ მაგარი რაღაცა. უყურე მეგობრებო, ერთი წუთით გავში. არა, აგერ გვაგ მაგარი. აი, მოკლედ, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. აი, ეს რა რაც ეკვა არის. აი, ეს რა მოვლენას უნდა გვაქვს აქ საკუთარ. ეს არის TikTok ტრენდი ახალი. ხოდა რატო უნდა გააკეთოს ბებერმა ძო ძახსუებულმა ჯაფარძემ რატო იახალგაზრდა თავის ჩვენ აგერ კინოს სამყაროს წარმოადგენელი გვიზის ვიცით გენიალური ფილმი ვისკონტის სიკვდილი ვენეციაში ეს არანაკლებ გენიალური რომანის მიხედვით ტექსტის მიხედვით არის შექმნილი ახლა ნაწარმოების ეკრანიზაცია ნაწარმოების ეკრანიზაცია კი ბატონო ხოდა იქ არის აშენბახი ერთ-ერთი გმირი რომელსაც რესპექტაბელური ტიპია და ჰომოსექსუალიზმი დაემართება რა ბაჩო ბაჩო რა იყო გულ კისვე ხოდა შესაბამისად ცვებ შეიღებავს რა რომ პატარა ბიჭს მოეწონოს იახალგაზრდებს თავს და ბოლოს ხდება რა ნუ შო პოლიტიკურად ყარია ეს კაცი ძიძღარ ჯანმრთელობას უსურვებს მაგრამ აი აშენბახი არის ბოდიში დიდი ბოდიში ხა შევადარე კულტოვი ტიპს მაგრამ აი რო ცეკვავს ტრაქს ვახანავებს ახლა ახალგაზრდულ ტრენდზე ეს არის ვიცი TikTok-ერია ეგეც და TikTok-ის პრინციპი ბებერ TikTok-ერია ესე შენ არ უყურებ ეგრე აქტიურად TikTok-ს მე უყურებ მაგრამ აი ეს ტრენდი ისეთია რომ ყველაფერს მოიცავს ხო ბოლოს ყველას შეეხება რა TikTok ძალიან უნივერსალური რამეა ძმაო ხო მაგრამ სასაცილოა ეს Facebook-მა YouTube-მა, Instagram-მა, TikTok-ის ალგორითმი გადმოიტანა, ანუ ახალ ვიდეოს ენა შემოიტანა. ყველა შინური თემაა და ვერერევა ამერიკა. ყველა ხო და ანუ ამათმა, ამ გიგანტებმა და ამატეს ის ვიდეოს ენა რა. ხო, ანუ TikTok-მა შექმნა ახლა. კი ბატონო, მინდა არ გვინდა. ჩვენ მეგონი შეიძლება დავასრულოთ ბოლოს სიტყვა დღეს მივცეთ ბაჩოს. ბაჩო, ხვალ რა გვაქვს? ხვალთ ესე აქტიურ სამუშაო ფაზაში გადავდივართ უკვე და მთელი 20 რიცხვის 21 რიცხვის ჩათვლით ასე გაგრძელდება. სამწუხაროდ ხვალზე გმაზე ჩვენ არ გვაქვს გადაცემა, მაგრამ ორშაბათს როდესაც ისევ სამნი დაკო იქნება, ბოლო სამი დღის იმას ანალიზს გაგიკეთებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ესეთი ნაყოფიერი შეხვედრები გამოგვივა, იმიტომ რომ ჩვენ დელეგაციიდანაც ყველა ძალიან მობილიზებული არის და მოტივირებული არის და კაი შედეგით ჩამოვალთ, დარწმუნებული ვარ. კი ბატონო, უღმესი მადლობა იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ ჩვენ დღეს ამით ვამთავრებთ გადაცემას, გემშვიდობებით ნახვამდის.